საფრანგეთში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. ამის შესახებ განცხადება საფრანგეთის ჯანდაცვის მინისტრმა ოლივერ ვერანმა გააკეთა. მისი თქმით, ინფიცირების მაჩვენებლის ზრდა კორონავირუსის დელტა ვარიანტის გავრცელებას უკავშირდება. საფრანგეთში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად 18000-ს აღემატება. რაც წინა კვირასთან შედარებით ორჯერ მეტია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა ტედროს გებრეიესუსმა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრებთან შეხვედრის დროს განაცხადა, რომ მსოფლიო ჯერჯერობით ვერ ახერხებს გლობალური გამოწვევის დამარცხებას. მან ასევე გააკრიტიკა მდიდარი ქვეყნები, რომლებისთვისაც ვაქცინები უფრო მეტად არის ხელმისაწვდომი, ვიდრე ღარიბი ქვეყნებისთვის. ახლა მსოფლიოში ვაქცინის 3.5 მილიარდზე მეტი დოზაა გამოყენებული. აქედან მეოთხედზე მეტ ადამიანს მიღებული აქვს მინიმუმ ვაქცინის ერთი დოზა. ეს კარგი ამბავია, მაგრამ არის უსამართლობაც ვაქცინების განაწილების პროცესში. ვაქცინების 75% გადანაწილებულია მდიდარ ქვეყნებზე. დაბალი შემოსავლის მქონე ქვეყნებში კი მხოლოდ მოსახლეობის 1% აქვს მიღებული ვაქცინის ერთი დოზა. ზოგიერთი უმდიდრესი ქვეყანა ახლა საუბრობს თავისი მოსახლეობისთვის ვაქცინის მესამე დოზის დამატებაზე. ეს მაშინ, როცა პარალელურად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ხანდაზმულები და დაუცველი ჯგუფები აგრძელებენ ცხოვრებას ვაქცინის გარეშე. საბერძნეთში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდის გამო მთავრობა დახოლულ სივრცეებში ზომების გამკაცრებას გეგმავს. ამასთან საბერძნეთის მთავრობის გადაწყვეტილებით ხანდაზმულთა თავშესაფრებში და სამედიცინო დაწესებულებებში ვაქცინაცია სავალდებულო გახდა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე საბერძნეთში COVID-19-ის 459.146 დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი. დაღუპულია 12.848 ადამიანი. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა რუსეთში 6 მილიონს გადააჭარბა. ოფიციალური მონაცემების თანახმად რუსეთი COVID ინფიცირებული პაციენტების რაოდენობის მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატების, ინდოეთისა და ბრაზილიის შემდეგ მსოფლიოში მეოთხე ადგილზეა. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთში ყოველდღიურად კორონავირუსის 20000-ზე მეტი შემთხვევა დასტურდება, ხელისუფლების შეზღუდვების დამატებითი ზომების შესახებ ჯერ განცხადება არ გაურცელებია.